მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენო ძვირფასო ტელემაყურებლებო. ჩრდილოეთ იტალიის უმშვენიერესი ქალაქიდან, მილანიდან ვაგრძელებთ საავტორო გადაცემათა ციკლს საუბრები ჟურნალისტიკაზე. სიმართლე სიკეთით. მილანი მართლაც საოცრებათა ქალაქია, სურპრიზებითა და ზღაპრული სილამაზის არქიტექტურით, ტაძრებით, ციხე-კოშკებით, წმინდანთა და გენიალურ მუსიკოსთა სახელობის ქუჩებით. მილანის ფორცას ციხე-კოშკის დრამატული მრავალსაუკუნოვანი ისტორია დაკავშირებულია არაერთ გზის ნგრევას, კვლავ აღზევებასა და აღდგენასთან. საუკეთესო იტალიელი არქიტექტორებისა და რესტავრატორების ძალისხმევით, იგი დღეს არა მხოლოდ მილანის, არამედ მთლიანად იტალიის ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობაა, რომელიც აღართოვანებს მნახველს უძველესი კოშკებითა და ციხესიმაგრის კედლების შთამბეჭდავი არქიტექტურით. ციხესთან მე-15 საუკუნეში სალოცავიც ააშენეს. მე-4 საუკუნით დათარიღებული სან ლორენცოს ბაზილიკა შუა საუკუნეების ტაძართან ერთად მილანის ცენტრის მშვენებაა, ისევე როგორც სან ჯორჯოს ტაძარი, სან ბაბილა, სან პიეტრო. პიაცა დუომო, საკათედრო ტაძრის ზღაპრული სილამაზის მოედანი. ამ არის ქათქათა ციხე-კოშკივით თითქოს ციდან ჩამოშვებული ულამაზესი ტაძარი. ემანუელ მეორის უმშვენიერესი გალერეის გავლით ლა-სკალასკენ მივემართებით. ლა-სკალას მოედანი. ესეც ლეგენდარული ლა-სკალა, თეატრი კიბეზე. მსოფლიო ვოკალური ხელოვნების მექა ამჯერად ხარაჩოებში ჩასმული დაგხვდა, თუმცა სპექტაკლები მაინც იდგმება და უკვე ყველა ბილეთი გაყიდულია. ლა-სკალას მუზეუმში მოსახვედრად კი სულ ცოტა 3 თვით ადრე უნდა დაუკვეთო ბილეთები. აქ ხო მუსიკის სული სახლობს და ბელკანტოს აურა ტრიალებს მთელს მილანში. მილანის კონსერვატორია, კონსერვატორიის ბელინისა და დონიცეტის ქუჩები, მასკანის ქუჩა. და მაინც სიამაყის განცდით გავსებს იტალიაში ემიგრირებულ თანამემამულეთა ადამიანური სიკეთის, სათნოების, ურთიერთთანადგომის უკიდეგანობა, მოყვასისათვის თავგამოდების ყველაზე აღმატებული ხიბლი. ორწლიანი პანდემიური კოშმარის პერიოდში კერას, ქმარშულს მოწყვეტილი ქალბატონების ნუგეშად, ერთი თავადაც ემიგრანტი ოჯახის მიერ თითქმის არაიდან შექმნილი ინტერნეტული ტელევიზია, ადამიანური თალმობისა და თანაგრძნობის იმედად მოევლინა ლამის სამყაროს მოწყვეტილ ადამიანებს. ბერიძე თურმანიძეთა ოჯახის ამ კეთილშობილურ ნაბიჯზე უკვე არაერთ გზის ითქვა და დაიწერა. ნინა სიბოშვილის მიერ 1 წლის წინ დაარსებული ემიგრანტული გაზეთის ქართული ფესვების ამბავი თავად გავაცანით ტელემაყურებლებს ამას წინანდელ გადაცემაში. ამ უკვე პოპულარული გაზეთის იუბილეც გაიმართა თბილისში რედაქტორის ძალისხმევით. ეს უკვე განვლილი ეტაპებია. ახალი სახელი, ახალი ფაქტი მჭირდება, პროფესიონალი ჟურნალისტის მუდმივი დილემა. დაი ქეთი ნოგიევა, ემიგრანტი ტელეჟურნალისტი, 1 წლის წინ ფლორენციაში ქართულ-იტალიური ტელეკომპანია KNTV-ს დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი. სულ ახლახანს მოხდა უპრეცედენტო ფაქტი. ქართულ-იტალიურ ემიგრანტულ ტელევიზიას იტალიურმა ტელეარხმა დაუთმო საეთერო დრო. ალბათ ესეც უფლისნება იყო, ასეთ მნიშვნელოვან დღეს, ბზობა დღეს ჩემი საავტორო გადაცემის La vita è bella, იგივე ცხოვრება მშვენიერიას პრემიერა იტალიურ ტელეარხზე, წერდა ქეთი თავის Facebook გვერდზე. ძალიან შორია მილანიდან კალაბრიის რეგიონამდე. ულოცავთ, ვხარობთ მასთან ერთად, მაგრამ შეხვედრა სამწუხაროდ ახლა არ გამოგვივა. და ბოლოს დღის ფაქტი, პოცდაბჭოური კომპლექსებისგან ძალიან დაშორებული მილანელები დიდი ზარზეიმით აღნიშნავენ მშრომელთა საერთაშორისო დღეს, პრიმო მაჯოს, ჩვენში საბჭოური არომატისა გამო მძიმე ტაბუ დადებულ 1 მაისობას. In Israele troviamo nell'agricoltura, tra le badanti, nei servizi, tantissime nazionalità. Quella è una forza che se unita
potrebbe bloccare l'arteria energetica e rovesciare quei governi e porre fine al massacro. ალისფრად მორთული ტრიბუნა, წითელი დროშები თუ თავსხმა-წვიმაში მოზეიმე საზოგადოება. არც აზგზის დაბომბილი უკრაინისადმი თანადგომას ივიწყებენ, პალესტინა-ისრაელის კონფლიქტის მსხვერპლთაც უთანაგრძნობენ და, რაც უმთავრესია, მსოფლიოს მშრომელთადმი სოლიდარობისა და ერთიანობის გამოხატვასაც იტალიური სილაღითა და ექსპრესიულობით ახერხებენ. აქ არავის მოსდის თავში იარლიყების, რუსული ან საბჭოური ზოადგილოდ გამოყენება. შემნატრია მლაღად უხინჯოდ მოზეიმე საზოგადოებას. სილაღე ხომ ისევე, როგორც სიკეთე გადამდებია. განა რომელი განცდაა ჩვენთვის უცხო, ომისადან გრევის მსხვერპლთადმი თანაგრძნობა თუ ამ პატარა დედამიწაზე მცხოვრები ყველა მშრომელი კეთილინების ადამიანებისადმი სოლიდარობა. მილანურ თბილ მოალერსე წვიმაში უქოლგოდ ლაღად მოვაბიჯებ. მერერა რომ დუომოს მოედნის ხედებიანი ულამაზესი ელეგანტური ქოლგა ჩემთვისაც შევიძინე და სუვენირადაც ახლობლებისთვის. ჩემი უსაყვარლესი ფრანგი მხატვრის, მოდილიანის თქმისა არ იყოს, არც მე მიყვარს ქოლგით სიარული, ის ხომ ზეცას გვიფარავს. სველდები მილანურ თბილ სასიამოვნო წვიმაში და ვფიქრობ. როდის გათავისუფლდება ჩემი სულზე უტკბესი სამშობლო პოსტსაბჭოური კომპლექსებისგან, როდის შეიძენს ნაღდი ჭეშმარიტი თავისუფლების სილაღეს, როდის აღარ იარსებებს აკრძალული თემები და დღესასწაულები, ტაბუდადებული სახელები. კომუნისტების, საბჭოური რეჟიმის ყველაზე დიდი და უხეში შეცდომა და დანაშაულიც ხომ სწორედ ეს იყო, აკრძალული თემები და შერისხული პიროვნებები, ტაბუდადებული რწმენა და პრინციპები. მაშინ თუ ზემოდან მოდიოდა ეს აკრძალვა ცენზურა, დღეს ხალხის სახელით, ხალხისავე მანიპულირების მოყვარულთ უპყრიათ ხელთ ბრბოს მართვის სადავეები. ჯიუტად, მაგრამ ამაოდ ცდილობენ სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბებისკენ მიმსწრაფიერის უმრავლესობის ნების საწინააღმდეგოდ დიდებული ქართული საზოგადოების ბრბოდ ქცევას. აქედან შორს ახლაც გუგუნებს ჩემი რუსთაველი. მოსმენის, ურთიერთგაგების, სიყვარულის დეფიციტი ხრავს ეპოქის სულს, აკნინებს ჩემი ერის ღირსებას. ლეგენდარული სპექტაკლი კავკასიური ცარცისწრი მიცოცხლდება პრიმო მაჯოს, იგივე 1 მაისობის მშრომელთა საერთაშორისო სოლიდარობის დღის მოზეიმე მილანელების შემყურეს. გრუშე იზაგიგოშვილის ბრძნული ლოცვასავი დანაბარების შეგონებით. შუაზე ხომ ვერ გავგლეჯ. შუაზე ნუ გავგლეჯ ჩვენი ქვეყნის მომავალს, ამ ახალგაზრდებს, ამ ხალხს, ამ ქვეყანას. შუაგულ ევროპაში მაისის წვიმისგან გალომპული იმედიანად გავყურებ საპირველ მაისოდ მოზეიმე დუომოს მოედანს და ჩვეული ოპტიმიზმით ვივსები. უეჭველად დაიბრუნებს ჩემი დიდბუნებოვანი, ტოლერანტი, უძველესი კულტურის ერი ძველ დიდებას, ყოველი ქართველი მამულიშვილურ ღირსებას. იმედების გამართლებას, ლაღი, ღიმილიანი, გულიანი გაბრწყინებული საქართველოს დაბრუნებას გისურვებ და მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო.
როდესაც ორთაჭალის ლამაზმანებს ვხატავ.